ეროვნული მეტეოროლოგიური სამსახურის მონაცემებით გაერთიანებულ სამეფოში რეკორდულად თბილი ზაფხულია. წინასწარი სტატისტიკის მიხედვით დიდი ბრიტანეთის მასშტაბით 1 ივნისიდან 10 აგვისტომდე დაფიქსირებული საშუალო ტემპერატურა 16 გრადუს ნახევარზე ოდნავ ნაკლები იყო. ეს თითქმის 2 გრადუსით მეტია 1991-2020 წლების ანალოგიური პერიოდის საშუალო მაჩვენებელზე. ასევე ივლისი რეკორდულად მშრალი იყო როგორც ინგლისისთვის, ისე უელსისთვის. ინგლისის თითქმის 3/4-ისა და მთელ უელსში გვალვა. გასულ კვირას მეტეოროლოგიურმა სამსახურმა გაერთიანებული სამეფოს გარკვეულ ნაწილებში განგაშის ქარვისფერი დონე გამოაცხადა. ზოგიერთ ადგილას ელიან, რომ ტემპერატურა 37 გრადუსს მიაღწევს. დასავლეთ ევროპის ნაწილიც ამ კვირაში კიდევ ერთი სითბური ტალღისთვის ემზადება. ევროპა მსოფლიოში ყველაზე სწრაფად თბება. აქ ტემპერატურა გლობალურ საშუალო მაჩვენებელზე დაახლოებით 2-ჯერ მეტია. ამ ზაფხულის რეკორდულმა სიცხემ ევროპის ტერიტორიის 38%-ში გვალვა გამოიწვია.